კალებრული ტყვიები ჯობია რომ ვისრულოთ ნაკლებ შევიწროებული ლულის ტუჩიდან. ქვეკალებრული ტყვიები საიდანაც გინდათ იქიდან ისრულეთ. საიდანაც უკეთეს შედეგს მიიღებთ, გააგრძელებთ იქიდან სრულო. ქვეკალებრული ტყვია ლულას არ აზიანებს. აი ეს იყო ზუსტად მთელი გადაცემის, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენი არხის მხარდამჭერები. ირაკლი. შენთან კარგია და გემრიელია. მაგრამ ჩვენ აქ მოსულები ვართ არა მარტო ჩაის დასალევად, არამედ ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროთ. საჭიროა ჩოკები. რაში და რისთვის გამოიყენება? ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ჩოკური შევიწროებები, მათი დანიშნულება და ასე შემდეგ. ცოტა ისტორიიდან ხო შეიძლება დავიწყოთ? ცოტა კი არა, კაი ისტორიიდან დაიწყე რაც. ჩოკური შევიწროებების ისტორია იწყება ძალიან შორეული წარსულიდან, ესე იგი, როცა ეგრეთ წოდებული სადოჩინე თოფები შეიქმნა ქალაქგარეთ სრულად შეჯიბრებოდნენ ელიტარული საზოგადოების წევრები. მაშინ ერთი იარაღის წარმომადგენელი იყო სახელად გვარად ლანკასტერი, რომელმაც დაავიწროვა ლულის სანათული წინა მხარეს. და ნახა რომ ასეთი გლულიანი თოფი უფრო შორში სრულდება და დაჯგუფებით. ფედერატიული წარმომადგენლობა ნადირობდა მაღლამფრენ ფრინველებზე. იმის მერე უკვე დაიწყო დახვეწა, თავიდან იყო ფიქსირებული ჩოკები, ალბათ ყველას გვაქვს სრული თოფები ნანახი. რომელზეც ფიქსირებულად იყო ეს ჩოკური შევიწროებები დატანელი ლულის სანათულზე და უკვე რამდენიმე ათეული წელია დაიწყეს ეგრეთ წოდებული მობილი ჩოკების წარმოება. ჩასახრახნი მობილი ჩოკების, მაგრამ სანამ ჩასახრახნი მობილი ჩოკები ამ სახით მოვიდოდა ჩვენამდე, მანამდე იყო ეგრეთ წოდებული რამდენიმე ფრთიანი ჩოკური შევიწროება, ანუ სარეგულირო ჩოკური შევიწროება იყო. გაუცებული სახით კი მიყურეთ. ანუ ხო, რის თქმა გინდა, ანუ ერთი ჩოკი ეყენა. ერთი ჩოკი გემსახურებოდა სხვადასხვა შევიწროებებით. რამდენიმე ნომინალზე შეიძლებოდა დაგვეყენებინა. ანუ შედგებოდა რამდენიმე ფრთისგან. აი თუ დაყრობი ხარ რეაქტიული თვითმფრინავების გამონაბოლქვის მხარ უკანა მხარეს რომ დიახ, მიმართავს ხოლმე. ესე რომ იშლება და რომ იყო აი რომ ვიწროვდება და რომ აი დაახლოებით იგივე კონსტრუქციის იყო. ხრახნზე იყო და დაუჭერდი, გაფართოვდებოდა და დაატრიალდი მომხარსო. მე ძალიან მაგრამ მაინტერესებს რატო გადაშენდა ეს ტექნოლოგია. ხო, მძიმე იყო და ალბათ ნაკლებ ეფექტური იყო რა. ჩემი აზრით. მე მაგ ნახე ესეთი ჩოკური შევიწროება, MC21 მაგ ნახე. და საინტერესოა შესაძლოა და გარდა ამისა, ახლა ჩვენ ესეთი ჩოკური შევიწროება იყო და ძალიან მრავალფეროვანი იყო ხოლმე. მე მოხდა ნახე კიდე ეგრეთ წოდებული იხვის თავს ეძახოდნენ რა. იხვის თავივით იყო ასე, ანუ გვერდები აქვს ამოჭრილი, ხომოდი სულ აი წარმოიდგინეთ, შენ ჩოგური შევიწროებე ხო? ხომოდი ლულის დაბოლოება იყო და აი გვერდებზე ასე ამოჭრილი იყო, საკითხი და იქიდან რა. ეს საშუალება შეიძლება საფანტი გაშლილი იყოს სიგრძეზე, პერიფერიაზე, აი ასე გაეშალა საფანტი. ჰორიზონტზე გაეშალა, ხო. რა საჭირო იყო? შორს მჯდარ ფრინველებზე, განივადო მჯდარ ფრინველებზე რომ ანუ ბევრი ზედ რო დაყრილი იყო? ხო რა, აი ესე რომ მოეცელა რა. ხო შორს ძველი სახელმწიფოებში არის კიდე ეგ ნახატები და ეგ ესეთი ტიპი ჩოკები. ჩოსავით ახლა ჩვენი ჩოკებზე მაგრამ. დანიშნულება იყო პირველ რიგში საფანტის მონადირეზე მორგებულად გაშლა. ანუ როცა სურვილი გექნება რომ მონადირეზე? ხო, მონადირეს თუ ხო დავალება ახ მონადირეს რაღაც მისი აქვს შეასრულებელი რომ წერი ნაიყვანოს დავუშვათ გარკვეულ მანძილზე მოლობა. წყევას სანადიროთ არ ჭირდება შეიძლება თოფი რომელიც შორს გაშლის და შორს აიღებს ამ საფრთხეს. ოგლიშონია რომ ახლოს გაშალოს ახლოს გააკეთოს ის ბადე რომ ფრინველი მოიპოვო.
ბადე მოდი გავამახვილოთ ყურადღება რომ მოიცავს 70-70-ზე ლაპარაკი ხო ბადე საშუალოდ მაგას ეს 70 არის კლასიკური ზომა სადაც იტესტება გლოვლიან სანადირო თოფი 70-70-ზე 35 მეტრი მანძილი და 7 ნომერი საფონტე დიახ კლასიკურად ასე იტესტება სანადირო თოფი ანუ 35 მეტრი მანძილზე გინდა ჰორიზონტალური წყობით იყოს ლულები გინდა ვერტიკალური წყობით იყოს ლულები ამ ლულების ცენტრები გადაფარავენ ერთმანეთს ანუ ერთ წერტილზე გადიან რა არავის არ ეგონოს რომ ეს ლულები პარალელურად ზიან ეს ლულების შიდა არხი გაატაროს ხივი სადღაც 35 მეტრზე იკვეთება ერთმანეთთან ანუ პარალელები არა რა ვთქვათ და 35 მანძილი აღებულია იმის მანძილი აღებულია იმიტომ რომ იქ ხდება დაჯგუფების მაქსიმალურად შესწორება გასწორება ასე ვთქვათ რა ახლა მე მაგალითად მწყერზე როცა ვნადირობ ვაყენებ ხოლმე ცილინდრს და იმ გაგებით ვაყენებ რომ მინდა რომ ახლოშივე გაიშალოს ხოლმე საფანტი რატო რომ მწყერი ფაქტიურად ფეხებიდანვე გვიფრინდება ხოლმე უმრავლეს სიდას და ან ძაღლის ნაბურიდან ხდება ხოლმე მისი აფრენა და ეს იძლევა იმის საშუალებას რომ ახლოშივე განახორციელოს როლა მე ესე ვფიქრობ ხოლმე ხანდახან რომ ჩემი ცილინდრი ყოველ შემთხვევაში იძლევა იმის საშუალებას რომ დაახლოებით 20 მეტრამდე უკვე გაიშალოს ხოლმე ნორმალურად პირობითად იქ 70-70-ზე რა რომ გაიშალოს ხანდახან შემჩნევია ზოგიერთ თოფებზე რომ ეს ასე არაა ხოლმე აი როგორ ხდება ეს ამბავი ყველა თოფს სხვადასხვა ცილინდრია აქვს არა ესია ცილინდრული შევიწროება მოდი ასე ვთქვა კარგი შეკითხვა იყო შესაძლოა და მე სამას ყურადღება ამ მიგზავია მოდი დავწყები იქიდან რომ გარდა იმისა რომ თანაბრად შლის ცილინდრული შევიწროებიდან გაშლილი ნასროლი საფანტი თანაბრად შეიძლება შედარებით პლუს მაგას კიდე დამატებით საფანტები არ იჭრიტება ლულის ტუჩი გასვლის დროს. ანუ ერთმანეთთან ისეთი მჭიდროდ არ ეკვეს, რომ დეფორმაცია გაიცადოს. დეფორმირებული საფანტი კიდე მოგეხსენებათ ბრტყელებას და ფორმას კარგავს, სფეროსებური ფორმას კარგავს და აი ჭრა და შოსფრენის საშუალება უკვე ეკარგება. ჰაერის ჭრა უძნელდება ასე დაბრტყელებულ ფორმა დაკარგულ საფანტს რა. ეგ ერთი თემა გავიარეთ. მეორე კიდე ცილინდრს როცა ვიძახე ჩვენ ცილინდრი პირობითად ვერ იქნება ანუ ცილინდრი გულისხმობა რა შემთხვევაში იცი უნდა აუცილებლად უნდა ყურადღება მიაქციოთ ლულის შიდა არხს ხტები ლულის შიდა არხი თუ არის 18 და 4 გავურგულობა ცილინდრიც ავტომატურად იქნება 18 და 4 ანუ ცილინდრი იმ შემთხვევაშია ცილინდრი თუ იმეორებს ლულის შიდა არხის ზომას დიამეტრს თუ ამ არხს შიდა არხზე დიდია ეს უკვე არის რასტრობი, ანუ როგორ გითხრათ? კონუსი. ანუ ნახე რის თქმა მინდა, ლულა მოდის ასე და რასტრობი იძლევა საშუალებას, რომ ესე შლის პოროს. საინტერესო. ანუ ზონუთილებში თოფები რო ხატახობას ამ პირატების თოფები ძაბრისები როა. ეგ იძლევა საშუალებას, რომ მალე გაშალოს. ანუ ესეთი თოფები პოპულარულია სხვა შორის ძალიან მოთხოვნადია. სპორტული სროლებში, მაგალითად, სტენდის სროლის დროს, რგოლის სტენდის სროლის დროს ძალიან პოპულარულებია ეს რასტრობიანი ლულები, მაგრამ ცოტა დეფიციტია. ანუ ლულა მოდის რაღაც გარკვეული სავაზდიში რაღაც გარკვეული ზომა აქვს 18 და 4, 18 და 5 და 18 და 3 და ლულის წვეთზე უკვე და სადღაცა 15-20 სანტიმეტრზე აი ესე იშლება რა. საინტერესოა, ხო. ეგ არის უკვე რასტრობი. ანუ ძაბრისებური ლულა. თუ ლულის შიდა არხის ზომა ეგ ცილინდრი. ანუ შევიწროება კი გაფართოება. გაფართოება. თუ ლულის შიდა არხის ზომა ის უკვე ცილინდრია, კაცრი ცილინდრია. თუ ოდნავ ცილინდრი რა ნომრებით აღინიშნება ხომ ეჭრილები, ვარსკვლავები რაღაცა. ხო, ცილინდრი აღინიშნება 5 ჭრილთან, 5 ვარსკვლავითან C და L-ით. ანუ ძალიან ბევრი ფორმა არა აქვს, ხო? ძალიან შეზღუდულად არის, ხო? მაგრამ ამერიკელები სხვანაირად ნომრავენ, მაგრამ იტალიელები სხვანაირად, იტალიელები ვარსკვლავებით ნიშნავენ და ჭრილებით ნიშნავენ, ევროპელები ჭრილებით ნიშნავენ, თურქები ჭრილებით ნიშნავენ. აი ლუის ტუჩზე და ზოგჯერ მე თურქებში მინახავს ვარსკვლავებიც. კი. როცა იტალიელებთან აქვს კავშირი და იტალიური ასე ვთქვათ ზეგავლენა როცა იგზნობა ამ შემთხვევაში. აი ამ ადგილას დაარკვევდი მე აი მასკენ გადაიღე და ეს ჭრილები ნიშნავს რა ეს ამ შემთხვევაში არის 3 ჭრილი ეს არის ნახევარჩოკური შევიწროება. დიახ. ანუ 0.5-იან შევიწროება 0.50 იგივე. 0.50 შევიწროება რას ნიშნავს? ანუ 0.5 ნახევარი სრული შევიწროება არის 0. არა, სრული შევიწროება 1 მილიმეტრი. 1 მილიმეტრი. და ნახევარი გამოდის 0.5. და 0.5 მილიმეტრს ნახევარი. 0.75 გამოდის უკვე
მეოთხე ჩოკი, ანუ რამდენი ჭრილი აქვს, მასეთ 2 ჭრილი აქვს. ხო, ესე იგი, ერთი ჭრილი გამოდის ჩოკი, სრული ჩოკი, ანუ რამდენი არის? 1 მილიმეტრი. 1 მილიმეტრი. მერე მოდის 2 ჭრილი, 75-იანი, 0.75-იანი. 15-იანი, 2 ჭრილიანია, მერე მოდის 3 ჭრილი, 0.5 შევიწროება, მილიმეტრის ნახევარი, 0.5, მერე მოდის 4 ჭრილი, 0.25 უკვე, ანუ გამარჯვებასებული ჩვენ ვძახთ. ესე ვძახიან, მეც როგორ ვძახიან რუსები, უსილიონი ეს არა, გამარჯვებასებული ცილინდრია მოკლედ რა. დიახ. უსულოდ ახლა. არცა საჭირო რუსულად. ხო რა. მაინც მაყურებელი ქართველი ყავს. ხო, პრინციპში მაყურებელი ქართველი ყავს. და მერე მოდის უკვე ცილინდრი. და მერე აი ახლა გითხარი, რა სტრux უკვე მერე მოდის ასტრუგები რა. და გარდა რა სტრუგს ნუმერაცია აქვს? კი, აქ მინუსებში შეახმოვე რა. ანუ მიიღწია 0-0 და მერე 0 და პლუს რაღაცა 0-დან ზევით არის უკვე რა, გაფართოვება. ხშირ დიდი არ არის ხომ როგორც ესეა, ძალიან ისეთი აფართოვდება რა. და თავის ნომინალი არის და ესე ფართოვდებოდა. გარდა ჩუქური შევიწროებისა გვაქვს კიდე ადამიანს რო არის გაძლიერებული ჩუქური შევიწროებები. ანუ ერთზე მეტი როცა შევიწროება. ხო, მე შემხვედრია ხოლმე მაგალითად რაღაცა ძალიან ესეთი გრძელი ჩოკები უყენიათ ხოლმე და რაღაცა მთელი ღარებით და მთელი ამბებით ეს რაღაცა. ეგ სხვა თემაა. ეგ წარმოებლები არიან, რომლებიც კონკრეტულად ნადირობებისთვის ქმნიან ჩუქურ შევიწროებებს. ესეთ ჩუქურ შევიწროებებია, რომლებიც ნომინალიც ქარხანა არ უშვის ხოლმე. მაგალითად 0 აი ისეთი გაშუალდებული ისა კრო აი 0.5 არ ექნება რა 0.65 ექნება ან 0.73 ექნება რაღაც ესეთი რამდენად მართლა საჭიროა სხვადასხვა კი ამართლებენ და თავისახელები ქვია პითონი და აი რაღაც სხვა ამახსენე დოქტორ ხო რომ წარმოებლები ბევრია X-ია კალსონის ჩოկლებია ცნობილი X-ის ბრეილია კიდე და რამდენიმე ფირმაა რომლებიც კონკრეტულად ამ ჩოկებს ამზადებენ თან მაღალი ხარისხის ჩოკებს ამზადებენ და საკმაოდ ძვირი სხვადასხვა ესენი ხშირად იყენებენ ხოლმე ინდაურზე მონადირეები ასე ჩოკლებს და ბატზე მონადირეები ასე ჩოკლებს. ერთ შეიძლება შეგეკითხო ინდაურთან დაკავშირებით. საერთოდ ცნობ. ინდაურზე ნადირობაზე რა სიტყვი? ისე უცბად მოკლედ მითხარი რომ ამ გადაცემას არ მიიღეს. ინდაურზე ნადირობაზე. გოგა ხო იცი რა სიძახის. კვერნაძე მეუბნება რომ რას ლაპარაკობ რა ინდაურზე ნადირობა დამცინეს რა და მე კიდე ვიძახი რომ მე თუ მეურნეობა მექნება ინდაური უნდა გაუშვა და უნდა ვინადირობა. საქართველოში ინდაურზე ნადირობა გოგას მე დავათანხმო ამ შემთხვევაში მაგრამ აი ამერიკაში მაგალითად დიდი შემოვნებით ვინადირებდი ევროპეზე. ანუ მე რომ ჩემ მეურნეობაში ინდაური მეყოლება არ ინადირებდი. აი მე ხო წარმოვიდგი გარეული ინდაურ საქართველოში. ამერიკიდან უნდა ჩამოვიყვანო. კიდე ამერიკიდან ჩამოვიყვანო მე რო ვიდეოს ხედავ უკვე საცილს უყურებ იქ და აი სანადირო ის ჟინი არა მაგდა. იქ ხო ფრთხილებიან ეს ინდაურები უბრალოდ და მაგათთვის აკეთებენ ჩოკებს შენ მაგას იცახი? და რატო? იმდენად ფრთხილი არის რომ ფრთხილია და შორმანძილზე რადგან დააზია თან ფრინველი დიდია და საკმაოდ ძლიერად უნდა მოხდეს საბონდეო გააჩენო თავში ესლიან ხოლმე. შვილით ნადირობენ და უნიკალური აი შორს არ წავიდეთ ხო კამუფლირება ჭირდება შორს ამერიკული კამუფლირება სამკი კამუფლირება რომ ძალიან მაგარია ძვირები შორს არ წავიდეთ და დაუბრუნდეთ. ეხლა მე აქ შენ თავხედავ ძალიან მრავალ ფეროვან არჩევანს ჟაკნებისას, ეგრეთ წოდებული ჟაკნებისას. ჩვენ ეხლა მიჩვეულები ვართ, რომ რახან ერთი სრული ტყვია ვეძახით ხოლმე ჟაკანს. რამდენად სწორია საერთოდ ესეთი სახელწოდება? სლაგი. აი ინგლისურად ქვია სლაგი და დამთავრებული საკითხი არის. სლაგი ისეთი სლაგი ასე. სლაგი ქვია აი ამას, სლაგი ქვია აი ამებს, სლაგი ქვია აი ამებს. მაგრამ ეს აღნიშნავს რომ ეს ყველანი არის იაკანი, ჟაკანი. ეს უბრალოდ ძაფრთიანი ტერმინი გახდა იმის მერე რაც საბჭოთა კავშირის დროს ყველა წყალტყვიას ეძახდნენ ჟაკანს, მაგრამ ეს ასე არ არის. ჟაკანი ტერმინი იაკან, რომელმაც შექმნა ეს ტყვია. დიახ. გვარად იყო იაკანი. და შეიქმნა ეს ტყვია და მე ყველა სატყვიას დაარქვეს იაკანი. არ არის ეგრე. ყველა ტყვიას აქვს თავისი სახელი. აი ეგრეთ გაგიკვირდება და აი ეს ტყვია, აი კონკრეტულად ეს ტყვია. არის ორმოხტურბინული მაიერის ტყვია. ეს მაიერი იყო გერმანელი მეცნიერი, რომელიც გაგიკვირდება და საქართველოში ცხოვრობდა, არ ვიცი ცოცხალია თუ არ ცოცხალია მოვიკითხო აქედან. აბასთუმის ობსერვატორიაში მუშაობდა დიდ ხანმოვანებაში და რავი თუ ცოცხალი ძალიან მდიდარ კაცის გასვლა ნახო, მაგრამ რაღაც ვითარების გამო ვერ მოახერხე და კარგ ასაკში უნდა იყოს უკვე რა.
დღემდე იწარმოება საბჭოთა კავშირის კანონში ძალიან პოპულარულია სწორია და თავისი ასე ვთქვათ პლუს მინუსები აქვს ამ ტყვიას. მე ვიტყვი ამ ტყვიასთან დაკავშირებით გავაგზავნებ. აღსანიშნავია ჯერ კიდევ იმიტომ რომ ეს მაიერი ჩვენი თანამოქალაქეა. ეს ტყვია შეიქმნა დააპატენტა კომუნისტების დროს და გამოირჩეოდა თავისი სიზუსტით. ამ ტყვიას ქვია ორმაგი ტურბინული მაიერის ტყვია, ანუ მაიერის ტურბინა ქვია. და ყველანაირად ეს ტყვია არ ეტენება, ანუ ავტორის მიხედვით თუ დავტენით ამ ტყვიას, ნახერხით ეტენება ეს და თავისი წესი აქვს. არის ძალიან ზუსტი. ძალიან კარგი გამოჩერებელი ეფექტი აქვს, ექსპანსიური თვისებით არის გამორჩეული და ესეთი კარგი ტყვია მოკლედ რა. აი ამას ხო ჟაკანი დავარქვათ, ხოსე სულელია, ქვია თავის სახელი ამ. მაიერის ტურბინა ქვია. იგივე აი ეს ტყვია მაგალითად. მირაჟი. ახლა როგორი გრძელი ოპერატორია და როგორი წაგრძელებული ფორმა აქვს, ხა ერთთან ჭრა გქონდეს იდეალური და გადახრები არ გააკეთოს. უთუები არ გააკეთოს მომხდრისოს. შუბლი კიდე სპილენდის აქვს, მკვრივი შეადნომის აქვს, ძვალზე რო არ ასხატოს და კარგად გატეხოს ძვალი. გარდა ამისა გოდებზე ჭრილები აქვს და ამ ჭრილების გასწვრივი იჭრება ეს. მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის, მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის. პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან, ტოპ პრემიუმ. უკვე საქართველოშია. სუპერ ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი მარლენი და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206 09 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Dog-ი. კვებე სიყვარული. ვილაპარაკეთ ამ ტყუაზე, იშლება ეს ტყვია. ერთი ფორმა აქვს. ეს მასე იშლება? ხო. ჩვენ? შეიძლება. ეს ცალკე არის და ეს ოპერატორია, ხო. ცარიელია და ეს ესეთი კალპაჩოკია. მსუბუქი ტყვია, მაგრამ ძალიან ზუსტი ტყვია და არც იშოვება ეს მაჩუქა ჩემთან. რა ქვია ამ ტყვიას ესე იგი? მირაჟი. ანუ ამაზე ვერ იტყვი რომ ჟაკანია. მირაჟი ქვია და ვიღაცამ შეიძლება ჟაკანი დაარქვას, მაგრამ მე ამ ჟაკანს არ ვძახი, მირაჟია. დიახ. ჩულური მირაჟი. გასაგებია. აი ეს კლასიკური ტყვია ბრენეკი მაგალითად ეს არის ერთწოდებული ისარ ტურბინული ტყვია, ან წვეტიც აქვს, ის არის და თან ტურბინულია, ხრახნებია, გვედებზე ნეკნებია, ხა შეიძლება. ეს არის კლასიკური ქეჩათი და ქაღალდის საცუბით დატანილი და დამაგრებული როგორ არის. დიახ. და ასეთი ტყვიები კიდე არის პლასმას სტრუქტურატურით ხრახნით დამაგრებული და თავის პლასმასის ყუდებით. ის უფრო ახალი თანამედროვე ვარიანტია, მაგრამ ეს ერთ-ერთი ძველი მოდელია. კალიბრული ტყვია ესეც. კიდე შემიძლია რას ნიშნავს კალიბრული და კალიბრული? აი, მადაც მივაქვს. აი, ეს არის ერთ-ერთი ძველი იგივე ტიპის ტყვია არის, ბრენეკე. და ნახე როგორ დამაგრებული, ეს გერმანული წარმოების უგუნ. დიახ. ანუ თავისი ტყვის ისა მირჩილულივით აქვს ის უკან. ანუ ხახანი კი არა ამ შემთხვევაში დაგებული. გაფრთხილებულივით აქვს, რომ ნაბდის ქეჩა დაიჭიროს ოპერატორს ნაბდისა. საინტერესო ვარიანტი არის ესეც. ხო, და აი გვაქვს კიდე ასეთი პოლევას ტიპის ტყვიები, რომლებიც აი ესე ისრის ფორმა აქვს. თავის ესენი იყიდება ახლა მაგალითად ჩვენს მაღაზიებში. დეფიციტია უკვე აღარ იყიდება ესენი. თუ იშოვის რამეს კოლექციაში მაქვს. გასაგებია. და ეს რა არის? ეს არის აი მისი გარსის დამცავი, რომ ლულაში გაძურეს მასთან ერთად. დაიჭეროს ლულაში სტორმუდებაში იყოს ლულასთან. და მივედით ყველაზე მთავართან კიდე. აი ეს რუბეიკინის გაჩვენა მოდი. ეს რუბეიკინის ტყვიებია, ეს არის ნაჩარხი ტყვიები უკვე ლატვიაში. რუბეიკინი? რუბეიკინის კალიბრული ტყვია ეს. ხო და მე არ დაგავიწყდა სიტყვა კალიბრული და კალიბრული. როგორ განასხვავოს ხალხმა, რას ნიშნავს ზოგადად? ეს უკვე დატანილი მაიერი. მაიერი ასე გამოიყურება უკვე, ხო? საინტერესოა ძალიან. ო. ქაღალდის მოსრაშია, მოსრაში. და მივედით იქამდე, რომ როცა გლულული ასახება საუბარი და იგივე ჟაკანი და იგივე აი ესეთი აი ალბანი ტყვიები და ყველა თავის სახელებია, ხო? ჟაკანი დაუძე ხო? მარტივია, გასაგებია, მაგრამ სულ ინფორმაციას არ გაწვდის.
ექსის შესახებ ხო ინფორმაცია ნაკლებად მოდის. მე რო ვიღაცა მითხრას ჟაკანი მე ვიცი რომ ის სხვა ტყვიაზეა საუბარი, რაღაც სხვა ტყვიაზეა საუბარი და იმიტომ რომ ჟაკანი აღარ იშოვება ისე ადვილად. მეურნეერი კი ეს ნაწილი მაგ ამტყუებს ამით არ ამოიწურება ამ ტყვიების სახეობების ჩამოლათვალით. ანუ ეგრეთ წოდებული ჟაკანი, რასაც ჩვენ ჟაკანს ვეძახით, არის მრავალ სახიანი, ასე რომ ვთქვათ, ხო, მრავალ ტიპიანი არის. თუ მრავალი ტიპისაა და ყველას აქვს თავისი სახელწოდება. მაშ ამათი გასაერთიანებელი სიტყვა რა არის? ცალიტყვია. გლულურიდან სასრული ცალიტყვია. ტიპები არის ჟაკანი, მაიერი, პოლევა, მირაჟი, ბლონდო, შირინსკი, შეხმატოვი, ძმები, სოკოლოვები, რა, ბევრი, აი უამრავია ასეთი რა. უამრავი არის. კარგი. ჩვენს გადაცემას ჰქვია ჩოკები. იდეაში. რატო ჩამოვთვალეთ ახლა ეს ცალიტყვიები ამ გადაცემაში? ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ვფიქრობ, ხო? კი ბატონო. ჩვენ გვახლა ეს ფუფუნება გვაქვს ჩემო მარლენ რომ ჩვენ სასულელი ჩოკების ეპოქაში ვართ. ჩვენ ძველ დროს აღარ ვართ და ამ ფიქსირებული ჩოკებით აღარ ტოპებსა ფიქსირებული ჩოკები ქონდათ ის ეპოქა გავიარეთ. ან ჩვენ ტოპსაც უკვე შეუძლია რომ ჩოკური შევიწროებო ლოზებს ვცვალოთ. ჩვენი გემოვნების მიხედვით. ის ხომ ხშირად კითხვა. კარტეტში და ეგრეთ წოდებული ჭყალებში კიდე ხალხო ჟაკანს იძახით თქვენ თორე მე არ ვიძახია ახლა ბევრი იძახის ამას და რომელი ჩოკური შევიწროებიდან უნდა ვისრულოთ. ზოგი იძახის ამას, ზოგი იძახის იმას, ზოგი იძახის რომ მე აი ცილინდრიდან ვესვრი, ზოგი იძახის მე ნახევარ ჩოკიდან ვესვრი, ზოგი იძახის მაგრამ ეს ტერმინი არაფერს მომცემი არ არის როცა ლაპარაკობ აი ამ კონტექსტში როცა ლაპარაკობ რომ ჟაკანი რომელი ლუდან ვისრულო მე პირადად გეტყვი თუ ჟაკანზეა საუბარი იაკანზე თუა საუბარი და კალიბრულ ტყვიაზეა საუბარი აუცილებლად უნდა ისრულოთ ნაკლებ შევიწროებული ლულიდან ეს იქნება ცილინდრი ან 0.5-იანი ან ყველაზე კონკრეტულ შემთხვევაში 0.5-იანი შევიწროება რახან ჟაკანზეა ლაპარაკი რახან ჟაკანზეა აი ამაზეა საუბარი ნუ ჟაკანზეა საუბარი ეს ბრენდია ახლა პრინციპში მაგრამ კალიბრულ ტყვიაზე როცა მაქვს საუბარი კალიბრულ ტყვიაზე როცა საუბარი აი რა არის კალიბრული და ქვეკალიბრული დავიწყოთ ახლა კალიბრული და ქვეკალიბრული და ტყვიებზე გადავედით ისე კალიბრული არის ტყვია რომლის დიამეტრიც იმეორებს ლულის შიდა არხის დიამეტრს ანუ იმაზე ლულის შიდა არხზე მცირე არაა ანუ ეგ რას ლულაში რო გაუშვებ იქ უნდა გაიჭეროს ბოლოში ბოლოში არა თავშივე გაიჭერდება თავშივე უნდა გაიჭეროს სავაღნის გაცდება თუ რომ მალევე გაიჭერდება რა დიახ ეს კალიბრული ტყვია ქვეკალიბრულია ტყვია რომელიც ლულის შიდა არხზე სანათურზეა გაჭრილიც არის იმაზე მცირეა მაგალითად პოლევა მაგალითად ამ შემთხვევაში რას ნიშნავს მე რო ჩაუშვებ ლულაში ეს უნდა გაძოს გავა ბოლომდე ჩავარდება რა მიხედი აქ ძალიან მაინტერესებს ხო გამოდი ჩავარდა გინდა წიდან გინდა არა შევიწროება ჩავარდა მან ჩავარდება მოხსენე და ჩავარდა მაინც ჩავარდება ანუ ეტევა ეს აიღე და ჩავარდა ესე აკარი წაწოვდა ხო ეს რას ნიშნავს რომ ესე იგი ეს არის ქვეკალიბრული ტყვია იგივე მოუვა აი ამასაც აი პოლევასაც იგივე მოვიდა და ნახევარწრილია თავი ახლა ეს ოპტურატურმა შეიძლება სადღაც გააჩეროს აი ყურე აქავე გააჩერა ოპტურატურმა მაგრამ პლასმასმა მაგრამ ჩვენ თუ ამას მოვაძროთ ჩავარდება შიგნით პლასმასმა მოხსნა რა ან ულას არ შეეხება რა გავუშვი დაეცო და იჭრება მედი ნელა ჩამოვაცუროთ მოიცადეთ თითი შეუყუდო მაშინ რა გამიფუჭდეთ ჩამოდი აჰა გასაგებია მოკლედ ბინა დაიდო აქ ჩემ თოფში შოწო აი აგერ არის გადის ხლიპინით ახლა მოდი ახლა ესვადოთ კარგი აბა შევარ აი არც ჩადეს ეგ ხო არც ჩადეს ესე იგი ეგ არის უკვე კალიბრული ტყვია არც ეს არ წავა ეხლა რას ნიშნავს კალიბრული ტყვია შევიწროებაში როცა ისვრი არის იმისი ალბათობა რომ დააზიანოს ლულა კი როცა ვისვრით თუ არ არის მორგებული ლულაზე
არის შანსი რომ ერთი გასროლი და ორი გასროლი და ყოველი გასროლად რო გავაფიჩოს ეგრე არ ხდება. ეს ბევრ ამაზეა დამოკიდებული, მაგრამ ეს პირველ რიგში დამოკიდებულია დენთის რაოდენობაზე, რა წონის დენთი ყრია შენ, რა ტიპის ლულაა და რაოდენ მკვრივი მასალისგან არის ჩამოსხული ტყვია თვითონ რა აი ეს რბილი. ამდენად შეუძლია რომ დავიწროვდეს. არის თუ არა იმისი ალბათობა რომ მაგალითად თუ კი დეფორმაციას ვერ განიცდის ეგრეთ წოდებული ცალი ტყვია შევიწროვებით გასროლილმა ტრაექტორია შეიცვალოს. ანუ ვერ ვიწროვდება და იძულებით ჩვენ მაინც ვაძალებთ რომ ის გაზრდას არ მოხდება. შეიძლება აგლიჯოს პლანკაზე ვიდან ანს შებეროს სულა. რაც არაერთი მოხდება. სამიზენ თამასო. სამიზენ თამასო შეიძლება აღიქოს. მე შემხედრია ჩემო მეგობრებო ისეთი თოფებიც რომელზეც ვერ უშვებენ ჩოკებს. და არაერთს მოგიწერიათ ხოლმე ალბათ თქვენ ახლა ამოიცნობთ თქვენ თავს ამ გადაცემაში და რა რჩევა შეიძლება რომ მოგცეო რა და რა ვიცი აი რა შეიძლება რომ ურჩიო ადამიანს რომელსაც უკვე ეგ დაემართა. მეტი აღარ გაიმეოროს ალბათ ხო? პირველ რიგში იმ თოფს ეშველება რაბე? კი მიშველია ხოლმე ეგ თოფის ხშირად და მაგრამ დეფორმაცია ხო უკვე აქვს მიღებული. ხო ის რა ხდება ისე თუ ეჭედება შენ მიდრეკილი არის ეგ თოფები ანუ წესის მიხედვით არ ჩაუჭირეს ის ჩუქური შევიწროებულ წესი და კანონით სპეციალური ლუბრიკანტები არსებობს რომელიც მაღალ ტემპერატურას უძლებს და ის ხრახნი შინიდან ლულაში რაცაა და თვითონ დატოვებული რაც აქ აი ჩუქურ შევიწროებას აი ეს თლიანად უნდა იყოს ლუბრიკანტით დაფარული. კიდე მოგიდონა ხო გადავიხდი ზოგადად. არა, იყოს. მე წარმოგვიდგენია თეთრი ფერის ვაზელინის მსგავსი კონსისტენციის ლუბრიკანტია, რომელსაც უსმევდა თუ მარტო ამაზე არა მთლიანად. დიახ. და კიდე თუ დაკვირვები ხართ ძვირფას ნახევრადტომატურ თოფებს და არა მარტო ჩუქური შევიწროების ჩასახრაღნი ქანჩი ორთავიანი მოყვება. ერთი კბილები რომელიც ჯდება თავზე და იმით უნდა ჩაუჭირო და მეორე მხარეს არის დატოვებული რეზვა თავისი ჭრილით. ის მეორე თავი არის უბრალოდ იმიტომ რომ ჩაასუფთავო ჯერ იმით მოუჭირო ჩაასუფთავდეს ის ხრახნები გაასწოროს იქით თუ ჭუჭყია ჟანგია გაიტანოს მე დაიფაროს იმ ლუბრიკანტით და მე უკვე დაეჭიროს ჩუქური შევიწროება. კარგი, ანუ რა ხდება ესე იგი თუ ეს ეგრეთ წოდებული საფარი, სპეციალური საფარი, რომელიც იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩოქსა და ლულას შორის არსებობდეს ეს საფარი, იმისათვის რომ უფრო ადვილად დაეჭიროს, არის იმისი შანსი, რომ შესაძლოა არის გაბერილი ჩოკი ვეღარც მოხსნა მაგის გამო? კი. და თუ გაბერილი ჩოკი არ იქნება, მაგრამ უყურე ლულის არა, მე დასვიძახი, იცი, ახლა თუ კი სიტყვაზე ისროლე არა ქვეკალიბრული ხო შეიძლება დაბზაროს და დეფორმაცია მისის მართალი ხარ მაგრამ და მაგან ხო შეიძლება გაჭედოს კი მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ნამწოვი აირების ლულასა და ჩოკური შევიწროების შორის შემოსვლა და დიდი ხანი რო არ ეხსნება ესე მე ჟანგდება ის და მაგდება ეგეც ცალკე ისტორია ესე ცალკე ისტორიაა გასაგებია თუ გაიბერა ეს ჩოკიანი და გატყდა შეიძლება ხოლმე გაბზარული მინახია მე აი გომიხსნიან და გაბზარულია შენ დიახ ან შებერილია ფორმა და კარგული ის გეთხოვდა აი შებერილები მე შემხედრია იგი ბევრჯერ მე შემხედრია გვირილასავით გადაფურჩქნულებიც შემხედრია რომ ცოტა გვერდზე აქ ხა ამ თობს ჯვარის წერი ამას არაფერი დაიმართოს გვერდზე გახეთქილებიც მინახავს და ასე შემდეგ ყველაზე ხშირად მინახია ჩოკურის შევიწროების აი დაატოლო ამას უყურე ეს ხო ჩადი შეგით დიახ ეს ანა მიწყება აი აქ აი ამ ადგილას ის ხომ გამბერო როცა ბოლომდე არ არის ჩოკი ჩაჭერილი და ღია რჩება იმ ადგილას, ხტები? გასაგებია. კი. ანუ ეს ბოლომდე არ ჩაეჭირა და იმ თხელ იმაში გამომბერა, გამოგლიჯა ან თამასა ადგო. მოდი სიტყვა მოკლედ გავიტანოთ ეს ინფორმაცია ახლა ბოლოში ეს გადაცემა და შემაჯამებლად მოდი ვთქვათ რა, ჩოკები რისთვის გამოიყენება? ჩოკი ერთი სრული შევიწროება, გამოიყენება შედარებით წვრილი საფანტის შორმანძილის დასრულად. წვრილი საფანტი გულისხმობა ნომერ 7 ნომერ საფანტამდე. D. მდ. ანუ თუ იწყება სიტყვაზე ვიძახი 12-დან პირობითად
ხო? შეიძლება უფრო სხვაც არსებობდეს, ახლა ჩვენში მაგალითად 12-დან უკვე 11-დან იწყება ბეკასინი 11-ია და მე მეყვება უკვე 10-9. 12-ით შემხედრია და იმიტომ ვიძახი რა, აი შემხედრია ხოლმე და ეთყობა ის უკვე ისეთი საფანტი არის, რომ მელზეც ძალიან წმინდა არის. კაი, და 7-მდე შორ მანძილზე ითვლება ეგ. შორ მანძილი რა არის? შორი 35-40 მეტრა. შორი მანძილი არის? ლულიანის ხო 40 მეტრა. კარგი, შემდგომ გადამოვედით ნახევარჩოგი. არა, მეოთხე ჩოგი. მეოთხე ჩოგზე, მეოთხე ჩოგი. მეოთხე ჩოგი უკვე. 5, 4, 5, 6 ნომერი საფანტი შორ მანძილზე ესეც. კი ბატონო. ანუ 4-დან 6-ის ჩათვლით. შედარებით ჩოგი ქვია 30 მეტრზე, კაკ შედეგი ძლევა ძალიან 25 მეტრზე რა. 35 მეტრი. 0.75-იანი შევიწროებით. ოღონდ ბესული ძახი ვაზნა უნდა მოერგოს ლულას ხალხო. ყველა ლულას ერთი გაბურღულობა არა აქვს. ხვდებით? ერთმანეთმა რო შეიძლება ისრულოს ძალიან კარგად, მეორე გაბურღულმა ლულამ შეიძლება ცოტა ცუდად ისრულოს, რა, უკეთესად ისრულოს. ანუ გაბურღულობა უნდა დაემთხვას წონას, საფანტის წონას. დენტისტვის ხასიათს. დენტი ერთი ხასიათი არის, ანუ ხასიათს ჭყალებში. ერთი ტემპით არ იწვის. არის შენელებული დენტები, მაგრამ მაგნუმის დენტებია შენელებული დენტები, ანუ უფრო ფიცხი დენტებია. უცბად გიგონი აფეთქდა ისე იწვის რა და ეს ფეთქება დენტები, ნიტროდენტებია და არ უწევ მე რეკომენდაციას, იმიტომ რომ დამატები დატვირთვები აქვს მოდრესაც და იარაღსაც. არ არის საჭირო. აი, ეგეც შორს წაგვიყვას. დაუბრუნდეთ ახლა ისევ ჩოკებს და 0.5-იანი შევიწროებით. 0.5-იანი შევიწროებით, ესე იგი რა ვაზნებს ემსახურება, რა ნომერ ვაზნებს? იგივე ვაზნები 6, 5, 4 და 40 მეტრამდე მანძილზე, აი უფრო დაჯგუფებას, უფრო გაშლილს გააკეთებს. ვიდრე 0.75-იან. დიახ. ეგ სხვაობა მაგათ შორის იგივე ვაზნებს ხმარობენ, თითქმის იგივე შედეგი აქვს, მაგრამ 0.75-იანთან შედარებით, აქეთ უკვე კარტეჩის სრულად, წვრილი კარტეჩის სრულად შესაძლებელია. წვრილი კარტეჩი რა ნომრიდან იწყება? 28 კაკლიანი კარტეჩები როა, აი მაგაზე მაქვს საუბარი. 28-24-იანები, აი 28 კალი 28 4-0 როა მაგალითად და ეგრე რა. 28 ხო 4-0-ით მაგალითად. აი გელზე რო ხმარობ და შველს რო ხმარობ და გასაგები არის. კარგი, გადავედით ახლა სრულ შევიწროებაზე თუ ჯერ ვერა. ჯერ 0.75-იანზე მივედით. 0.5-იანი გავიარეთ. ახლა უნდა მივიდეთ 0.25-იან შევიწროებაზე ცილინდრის წინრობას. ბოდიში. ცილინდრის წინა ვარიანტი ან შეგვიძლია ნებისმიერი ყველანაირი საფანტის, ყველანაირი კარტეჩის, ყველანაირი ყველაფრის სრულა უბრალოდ უკეთეს შედეგს გვაძლევს უფრო მსხვილი საფანტი ასეთი შევიწროებიდან სრულებს. ცოტა უფრო მსხვილი საფანტები რა. წვრილი საფანტი ასეთი შევიწროებიდან ახლოს გააკეთებს ბადებს. ცოტა უფრო მსხვილი საფანტს ახლა რას გულისხმობ, მაგალითად 9 კაკლიანები? 3, 2 პირველი ნომერია ეგრე რა. 9 კაკლიანი მიდის ჩაულებრივად არ დაზიანდება არაფერი არ მოვა ხო ფინტიხი გარდა ამისა წვრილი საფანტსაც ისვრია კიდე განაამე პრობლემა კი არის უბრალოდ უფრო ახლოს გაშლის ეს თემა რა აი ახლოს გამშლილი მაგალითად მე მინახავს ჩვენი სპორტსმენები თეფშებს ესრულდნენ ხოლმე სრული შევიწროებითაც კი და 7.5-ს ესვრიან ხოლმე ეგენი ახლა სტანდარტულად რაშიაზე ეგრე ესვრიან კი დიახ და ხედავ იდეალურად მუშაობენ გინდა ახლოს, გინდა შორს, გინდა ისე, გინდა ასე. მაგრამ იდეა რაშია ხო, ხალხო, რომ ისინი ძალიან კარგად გრძნობენ ამ საფანტის, ასე ვთქვათ, გაშლილობას. ჩვეულებრივი რიგითი მონადირეებისგან განსხვავებით, ვისაც ჯერ ტესტები არ ჩაგვიტარებია ხალხო. ყოველთვის მეორე ვარიანტი კიდე მოვლენ გაბუდი შევაწყვეტინა დაფაზე და ფურცლზე ნონახი საფანტის შლა რომ გეჩვენებათ რომ არის მრგვალეთ წრიული. ასე გიყვნოს ისთომაში ასე გიყვნოს. საფანტის ხონა იშრება წაგრძელებული ფორმით. მართლა. მე ეს წაგრძელებული ფორმა. შენ აი ამ პროექციაში რო უყურებ საფანტს, ასე წაგრძელებული ფორმა აქვს, მაგრამ რო შემოვატრიალებ დაფაზე, იქ ჩანს რგვალად. დიახ. რო აი ესე მოხდა, ის იდეაში წაგრძელებული ფორმა, ზოგი საფანტები წინა, ზოგი საფანტები უკანა. ხო, ზოგი ადრე ხვდება, ზოგი მერე მიეხრება, ხო ესეა. და როგორც წესი, შუა ცენტრში არის ყველაზე ძლიერი მიტანები, ვინემ პერიფერიული. იმიტომ ახლა საუბარი რომ თოფს თუ გასინჯავთ დაჯგუფებით, თოფი გასინჯეთ, პერიფერიული საფანტების შეხწევადობის უნარით. ანუ გვერდა საფანტები რა ძალეთ შევიდა შეგინთ. დიახ, ის არის მაქსიმუმის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, აი გვერდა საფანტების უკარგად შევიდა შეგინთ, ესე იგი, კარგი ბოია, კარგი მხედრა აქვს ესეთ თუ მიტანა ეგრეთ წოდებული ჭრა, ხო. გასაგები არის. კარგი. მოკლედ რომ შემოვხაზოთ ეს ცილინდრი უკვე მითხარი რასაკეთებს და ხო დამოგიამაზე თქვა ორი სიტყვით რა, ეს ქვეკალიბრული ტყვიები მათ შორის იგივე როსა, იგივე ჰექსოლიტი, მონოლიტი
ეს ფოლადის ტყვიებია, როგორც რუბეიკინგს არის ლატუნის ფოლადის გარშემო ტყვიებია, გარდან აქ უბრალოდ პლასმასის რგოლები და ლულა იმ პლასმასებზე მიცურავს, ხვდები ლულაში პლასმასები მიცურავენ და ისეთი ტყვიებიდან სრული ჩუპიდან ნაწილი შეგვიძლია ვისურვოთ ზუსტად ესეთი ტყვიები, ხვდები, ანუ ტყვის ტიპიდან გამომდინარე ვაკეთებთ გადაწყვეტილებას თუ როგორი შევიწროებიდან ვისურვოთ ტყვია, რომ არ დავაზიანოთ ტოპი. მე ვამბობ და სრული პასუხისმგებლობით ვიზახი. კალიბრული ტყვიები ჯობია რომ ვისრულოთ ნაკლებ შევიწროებული ლულის ტუჩიდან. ანუ ნაკლებად შევიწროებული და კალიბრული ტყვიები. ქვეკალიბრული ტყვიები საიდანაც გინდათ იქიდან ისრულეთ. საიდანაც უკეთეს შედეგს მიიღებთ, გააგრძელებთ იქიდან სრულო. ის არ დაზიანდება, ქვეკალიბრული ტყვია ლულას არ აზიანებს. აი ეს იყო ზუსტად მთელი გადაცემის, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი დედა აზრი, ასე ვთქვათ, რომ არ დაგვემართოს ხოლმე შეცდომები. შეცდომები მარტივია რა, ნუ სტრუქტურას ხმარობთ. მწარე დაღიქმება ხოლმე საკუთარ ბიუჯეტზე და საკუთარ, ასე ვთქვათ, ემოციებზე რა და ჯანმრთელობაზე და ასე რომ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მოუფრთხილდით თავებს, ეცადეთ რომ კარგად გადაახვიოთ, ახლიდან ნახოთ ეს გადაცემა და ყურადღება გაამახვილოთ ყველა იმ დეტალზე, რომელიც მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ თქვენი ჯანმრთელობა და თქვენი იარაღი შენარჩუნდეს რა. ერთი შემოშილება თქვა. იყო ასეთი შემთხვევა, მაგნუმის ტიპის ტყვიები რომ შემოვიდა საქართველოში და რომ მაგნუმი და სუპერმაგნუმი რო გაპიარდა და მაგნუმი და რაღაცა ყველას ეგუნა რომ მაგნუმი და ხანე ისროდა შორს და სადღაცა უფრო 2 3 მეტრი მანძილზე უნდა მოეკლა და რო ეუბნებოდი რომ ხარ ხო შეცდომაში ხართ ეს არ არის ეს ჯერ ერთი რო ზამტია ეს ტყვიას და გვიან მიფინდა საფანტები წინსრება მეტი უნდა გარდა ამისა უცემაც დახურულთობენ და ძლიერი უკუცე მაგდა ეს ტყვია უბრალოდ გათვლილია დიდი მანძილის დასაფარად. უფრო მჭიდრობა დასაკეთებს ასე ვთქვათ, რა და იდეალურია ფრინველების წყარდამცხრობ ფრინველების ანუ აცილების შანსი მცირდება. ხო, ღამერო ნადირობ მაგალითად ეს 50 გრამს საფანწროში, სად 35 გრამს როსი, სად 50 გრამს როსი. ალბათობა უფრო მეტია მორწყმის. ხო, და ახლოში ასე და მას შანსს არ უტოვებ. მაგრამ მე წამოვიდა ჩემ ტოპშიო ეტევაო. ის მასრა ხო აქ იმას 76. დიახ. ჩაოლების სტანდარტული რუსული ტოპის სავაზნი არის 70 მმ-იანი. და ეუბნები კი ეტევა ჩადებ და აკეცავ, მაგრამ არ არეკომენდებულია რომ გაისროლო ასეთი ტყვია აი ამ ლულიდან, იმიტომ რომ არ არის მაგნუმისთვის გათვლილი. ის არის 1150 ბარზე გათვლილი, ეს არის 370 ბარზე გათვლილი. აი რა შეძარება. ხშირად გვეკითხებიან ხოლმე რომ როგორ გავიგო თუ კი ჩემ ლულას არ აწერია რომ მაგნუმიაო. როგორ გავიგო რომ კალიბრი ხო აწერია ზეთ 12-70, ესე იგი მაგნუმი არ არის. და 12-76 მაგნუმია. თუ აწერია 12-76, ესე იგი მაგნუმის გასროლის შნოც აქვს, ხო? გასაგებია. ავტომატურად. ეგ უკვე რა არის, როგორ თემაა, იცი? შეიძლება ვიღაცამ, მოდი ხა იმასაც გავამოხილებ ყურადღებას. თურქეთში ძალიან ბევრი მწარმოებელია. თურქეთში ნაწარმოები ერაღის კონტროლს ვინ გადის, როგორ გადის, ვინ ამოწმებს, მაგრამ მე არ ვიცი. მაგას არც იმ დამღების და სიაპის დამღების არ იყოს. თუ წარმოებელი არის კეთილსინიციერი და არის ცნობილი და არის უკვე ბრენდი, ყველასო ბრენდი დაარქვეს ახლა თურქულები, არ არის ბრენდი ყველა კაცო. თუ დამღაკ დარტყმული ის ვიცით რომ წარმოებელი აგებს თავის ნაწარმოებზე პასუხს, ხო? წიგში რომ მიხატავ ის არ არის ჩემთვის ასე ვთქვათ მანიშნებელი იმის რომ ვინდო ამ ყველაფერს, იმიტომ რომ წიგში 1000 რაღაცას დახატავ. და ბოლო-ბოლო იტყვი რომ ავი წიგნია რა. ჟურნალი ასე ვთქვათ, ასე მოდიახ. წიგნაკი რა, ეგრეთ წოდებული პასუხი. ნულაზე დარტყმული დამღა არის უკვე უტყუარი, მაგას უყურებს მთელი ასე ვთქვათ საიარაღო თემა. ეგ ერთი გავიარეთ მაგ თემა და თურქეთში ამ ბოლო დროს იმდენი იარაღი წარმოება რომ ხანდახან ზოგი ისეთ მოდელს მეტყვის ხოლმე. რა ეს ტოპი როგორია? არ ვიცი ეს ტოპი როგორია ახლა, რავი, გუში წინ გააკეთეს. მე რომ საიდან მეწოდინება როგორია, ხო? თუ შემოვიდა ბაზარზე, თუ არ ნახე მე ის ტოპი, თუ არ დავათვალიერე, მე ვერ გაგცნობ პასუხი. მეც მიჭირს ხოლმე საერთოდ რაღაცა რეკომენდაციების გაცემა ხოლმე როგორია ის ტოპი. არ ვიცი, ყოველ კვირა ახალ მოდელს უშვებენ და არც გამისვრია და აი რა ვიცი როგორია არის. ყოველ კვირა ახალ მოდელს უშვებენ. როგორ შეიძლება რომ მე რო ვიცოდი ყველა წარმოუდგენელია ხო არა? წარმოუდგენელია. და იმ დამღებზე მაქვს საუბაროსად შეიძლება 12-76 წელს მაგრამ სადღაც უკაცრავად და სადღაც სხვენში იყოს გაკეთებული ის ტოპი და უკვე იმან მიაწერა თავის და წავიდა გაყიდა და მოიშორა თავიდან, მაგრამ რეალურად გაუძლებს თუ არა? კი. გასაგებია რომ ის ტექნოლოგიით დამზადდა როგორც დაუშვათ ბრენდული მაგნუმის ლულები იტალიაში. მაგრამ ტესტი არავინ არ გაუკეთა ამ თავს, ხვდები? არა, ტესტი გაკეთებული. კი, იმ ტექნოლოგიით გამზადდა და მიაწერა მე იტალიური ტექნოლოგიით გავაკეთე ეს ისე უშვებენ იქ და უძლებს.
მაგრამ შენ რა თურქეთში გააკეთე კაცო, იმას გასაგები არის. ძალიან მარტივად არის საქმე რა და. კარგი. მოდი დავამთავროთ ამით ჩვენი გადაცემა და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო იმისათვის რომ ყველაფერს აკეთებ. ხო მე იმას ვიტყოდ რომ გასაგებად საუბრობ და რაღაც კითხვები არ დაება, უფრო მინდა რომ დაებადოს კიდევ ვიღაცებს კითხვები რაღაც. შეგეთქვით მოვდი შეიძლება რაღაცა გამოგჩო, მაგრამ მე მაინც იმას ვიტყოდ რომ გასაგებიანი საუბრობ და რაღაცა იმას არ ვიგონებ რაღაცას რა, აი არ ვარ წინააღმდეგ ეს თურქების არც არავისი, მაგრამ აი თუმცა იარაღს შეეხება გულგრილობა ცოტა არ იყოს ვერ ვიტან ისე არ იყოს შენთუბისა უდად გასულაში უნდა გაიბზარო და ჯანწავს მე ეგეთი წარმოებელი. აი მოდი მესწრაფო და მომხარი რა. არ უნდა გატყდეს ხო ასე? კი, არ უნდა გატყდეს. არ უნდა გაიბზარო და. თუმცა მე მინახავს რომ ბერეტა, არა ბერეტაზე მინახავს, ხო? ბერეტაზე მინახავს ტიპჟირი გადახეთქილი ხოლმე. ოღონდ იქ უკვე სროლები ცოტა უფრო მეტი. მე მეც გეტყვი, მე ჰოლანდი მაქვს ნახი, გახსნილი იყო ლულები. მაგრამ იყო სადოჩნი, იყო 65 მმ-იანი სავაზი და ხმარობდნენ მაგნუმის ვაზნებს. და გააფუჭეს თოფი და რა ხარ დაახლა ჰოლანდს თოფია ვიძახოთ? ხო, მაგას ეგარი ვერ გათვალეს. არ იცოდა რა იყო. თავის დატანილი 36 გრამიანები ჩადო, სავაზი მოკლე აქ იმას, ძალიან დაკეცა, მაინც ერთი გაუძლო, ორი გაუძლო და მესამეზე გაიხსნა და რა ხარ დაახლა ჰოლანდი წარმობელი სუდია ვიძახოთ? თან ძველი ტოპი? იყო აბსურდია. ჩემო მეგობრებო, მოკლედ თუ მოგწონთ ამ ფორმატის ვიდეოები, ძალიან არ ვთქვათ დაგვილაიქეთ, ძალიან არ ვთქვათ კომენტარები დაგვიწერეთ, ძალიან არ ვთქვათ არხი გამოიწერეთ, იმიტომ რომ არხის გამოწერით თქვენ პირდაპირ ეხმარებით არხის განვითარებას. კარგად გზანდებოდეთ. დროებით. ჩვენი არხის მხარდამჭერები